Hazar și șevalta, Ixantel stavate, Șențe de vilo ce băciuma. Șentav șeva vetre, Merți șumi vetre, Sahel sarăvac se nebăsula. Șentav șeva vetre, Merți șumi vetre, Sahel sarăvac se nebăsula. Azarși șevedi, oț nebi se tazarși, Rasa o țaria, rai oțe, Santeli davate, patara santeli, patara santeli, meșentui sviloțe. Santeli davate, patara santeli, patara santeli, meșentui sviloțe. Garoța idu malachmit gave sa upre, Garoța gavante mas ce vina gaveli, Oi sa o zareba, ez rada vinahe, Zrem la divore bota, patara sa nateli. Oi sa o zareba, ez rada vinahe, Zrem la divore bota, patara sa nateli. Გამარჯობათ, მეც მიხარიო. ვაჟა, როდი დაიწყო სიმღერა? სადღაც 4 წლის ასაკში, პირველად დავდიოდი ბასტი ბუბუზე. ხო, ეს იყო ჩემი რაღაცა სტარტი მუსიკალურ სფეროში. მე ცოტა გქონდა და მე შემდეგ გავაკეთე. კი, სხვათაშორის ეს აქტიურად 1-7-8 წელია რაც დაუბრუნდი რა და ფოლკლორს თორე მანამდე საერთოდ შეხებაც არ ქონდა ფოლკლორთან. Სიმღერის სტილზე მინდა კითხო, აღმოსავლური ჰანგები იგრძნობა შენ სიმღერის სტილში. ეს შენი არჩევანი იყო, ხმის ტემპს უხდება და იმიტომ რომ რატო გადაწყვეტა? კი, სხვათაშორის აი თავიდან სტილი გქონდა მე. ხო, რაღაცა უფრო ინდოევროპულისკენ მივდივარ ხოლმე ზოგჯერ. Ну შეიძლება აღმოსავლურსაც გავდეს ხო, კი ბატონო. იმიტომ ხო არ იცი ეს სტილი რომ არის უცხო და არ არის არა, არა, რაღაც ძალიან ისე კომფორტულად გძნობ თავს ამ სტილში და მაგიტო. Მე მინდა იმ სიმღერაზე ვისაუბროთ, რომელსაც უამრავი ნახვა აქვს. Შენ დუეტზე, ნიკა გიორგაძესთან ერთად ჩაწერილ დუეტზე. როგორ მეწადა თეონა ქუმსიაშვილის სიმღერა. კი, სხვათაშორის თავიდან არ ფიქრობდით რომ დიდი ნახვა იქნებოდა, მაგრამ რავი რატომღაც გავარდა და გავარდა. ალბათ თეონას ფაქტორიც იყო ჩემი აზრით. მე ყველამ კარგად იცის ახლა თეონა ვინ არის და ასე შემდეგ. მაგრამ არ ვიცი ახლა კონკრეტულად რო რაღაცა ის ფორმულა ვიცოდე რამ გამოიწვია, მაშინ ყველა სიმღერა გაჰიტდებოდა. როგორც ვთქვი, თავად წერხო სიმღერებს. კი ბატონო. ცდილობ ყოველ შემთხვევაში. ხანდახან გამომდის, ხანდახან რა ვიცი. ამჟამად ვაკეთებთ ჩემს ტექსტზე და მუსიკაზე ერთ კარგ სიმღერას და რა ვიცი, მალე დავასრულებთ იმედი მაქვს. ბაჟო, განსაკუთრებით პოპულარობით სარგებლობს შენი ერთ-ერთი სიმღერა ემიგრანტებში. ეს შენი სიმღერის ამსახურება როგორ ფიქრობ თუ შოთა სიხარულიძეს პიარის ამსახურება? ჩემი აზრით თავიდანვე ეს გათვლა ქონდა სხვათაშორის ამ სიმღერას, თემატურია უფრო ემიგრანტებთან მიმართებაში და ალბათ უფრო ამანაც იმოქმედა რაღაც თავის სათქმელი თქვა სათაურიდან გამომდინარე სიმღერას ქვია გაფრინდი და რაღაც ძალიან თემატურია. ალბათ ამან უფრო იქონია გავლენა იმ ნახვებზე რა ნახვებიც აქვს. და აქვე კითხავენ ეგეთ მიმართებაში რა სულები გაქვს? ბუნებრივია ძალიან გული მწყდება ამდენი ადამიანი რომ გადის ყოველდღე ვიღაც გადის თითქმის ახლა ნუ ამ პანდემიას თუ არ ჩავთვლით გული მწყდება რა თქმა უნდა. რა ვიცი, სამომავლოდ იმეც ვიტოვებ, რომ რაღაცა შეიცვლება ამ ხრივ. იმიტომ რომ ჯობია ის ხალხი იყოს თავის სამშობლოში და აქ. საქართველოს კონცერტებზე შენ საფუძველზე წმინდა და აგოსა უბრალოდ რამდენიმე ამის პროექტი შევეწარი მეც და აი იო ბიჭიტაობი და მეგობრების მიღმა სხვა პროექტებშიც ვღებულობ ხოლმე მონაწილეობა. ბოლო დროს უფრო ვერა, იმიტომ რომ სხვათა შორის აღარ ტარდება იმდენად, აი გიორგის რაც შეეხება
ერთადერთი თითქმის ერთ-ერთი თუ არა გიორგი არის ადამიანი, ვინც ხშირად ატარებს ესეთ კონცერტებს მოკლედ. ადრე უფრო იყო ხოლმე როგორც საქველმოქმედო ისე სხვა კონცერტები, მაგრამ სადღაც 1-3-4 წელია სუგა ჩერდა პრაქტიკულად ყველაფერი. რამ განაპირობა ეს? არ ვიცი, ალბათ უფრო რაღაცა სოციალურმა ფონმა, ეკონომიკურმა რაღაცა. Ну ელემენტარული კონცერტს ვეღარ ატარებენ, იმიტომ რომ აპარატურაში იმხელათ ანხებს ითხოვენ, ფიზიკურად არ ღირსო ჩაატარო. რომ ინსტრუმენტაზე უკრავს? პროფესიით ვარ ინსტრუმენტალისტი და ქართულ ხალხურ ინსტრუმენტებს უფრო შედარებით კარგად და დანარჩენი ახლა რაღაცა ისე ცოტათი ვახერხებ გამომდის. იმიტომ რომ როცა არ უკრავ, გავიწყდება. აი და ინსტრუმენტთან რა შეხება რა ჩამოვითვალა? კლავიშთან, გარმონი, პიანინო, როიალი. ну пандури саламури, долзе цвахерхеб. гитаразе цукрав. რავიცი, მეტი ამჟამად არ მახსენდება, მაგრამ რაღაცეებზე უკრავ გონ. ამბობენ. ესეთ ინტერვიუში მახსოვს თქვი, რომ ჰამლეტ გონაშვილი მოყავს ძალიან და დიდ პატივს ამბობს. თანამედროვე ქართველი მომღერლებიდან გამოვარჩევდი ვინ? გამოვარჩევდი კი. გამოვარჩევდი მაგალითად თემურ ციკლაურს. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი, ძალიან დიდ პატივს ცემ, მიუხედავად იმისა, რომ არ მაქვს ბედნიერება, პირადად არ ვიცნობ, მაგრამ ალბათ მომავალში მექნება ეს ბედნიერებაც და რა ვიცი, გავიცნობ პირადად აუცილებლად. ძალიან მიყვარს და ძალიან დიდ პატივს ცემ, გამოვარჩევ კი. ქართველი მუსიკოსები, მღერლები, როგორც წესი, გარდა მუსიკალური საქმიანობისა, კიდევ რაღაც სხვა საქმიანობებსაც ეწევიან ხოლმე. შენს გაქვს ასეთი რაღაცა? უფრო ბოლო დროს არა. ადრე კი. ეხა განსაკუთრებულად იმდენი დრო ჭირდება მუსიკას, ვერ ვახერხებს სხვა რაღაცების გაკეთებას. ვაჟე, როგორ მიგეჩნია რა აკლიათ ადამიანებს იმისთვის, რომ იყვნენ ბედნიერები? სიყვარული ალბათ, უფრო მეტი დოზით და პატივისცემა ერთმანეთს დანარჩენ, ისეთი განსაკუთრებული არაფერი. ბედნიერი ხარ? კი. საკმაოდ. ნაი რა განაპირობებს იმას, რომ ხარ ბედნიერი? ძალიან ბევრი ფაქტორი ალბათ. და ერთ-ერთი მთავარი ჯანმრთელი ვარ პირველ რიგში და რა ვიცი, როგორც მინიმუმ ეს მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ბედნიერი ვარ კი. ვაჟე, როგორ მიგეჩნია ადამიანები უფრო კეთილები არიან თუ უფრო ბოროტები? ну ყველა ადამიანი კეთილია ალბათ. ну ზოგს ეს სიკეთის დოზა ნაკლებად აქვს ალბათ. რატომ ხდება ეს? ну არ ვიცი, მათ უნდა კითხოთ ალბათ. შენ უფრო კეთილი ხარ თუ უფრო ბოროტი? არ ვიცი, სხვათაშორის არ ვიცი, ახლა კეთილი ვარ თუ ბოროტი ვარ. სხვა ამრო შემაფასოს უფრო კაი იქნებოდა, იმიტომ რომ ახლა საკუთარ თავზე კეთილი ვარ თუ ბოროტი ვერ ვისაუბრებ. გააჩნია რა შემთხვევაში და ვისთვის როგორ ალბათ. აი ხო განვიმატე. ვისთვის როგორ, ანუ ყველასთვის ახლა კეთილი ვერ იქნები, ბუნებრივია. მაშინ ადამიანიც ვერ იქნები. რა ხან ხარ ადამიანი, უნდა შეეგუ. ხან ვიღაცისთვის ბოროტი იქნები, ვიღაცისთვის კეთილი იქნები და ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ არ ვარ ბოროტი. ну რა ვიცი. ბავშვების მოგონებებიდან ყველაზე ხშირად გაგაგონდება რა გახსენდება? ალბათ პირველი დღე, როცა სკოლაში შევედი. ხო, ალბათ. ცუდი მოგონებები? არა, პირიქით, ძალიან ისეთი ემოციური იყო და სასიხარულო, დადებითი, პოზიტიური და ამიტომ. ვისი ეშინია ბაჟანსაც? ღმერთის. სხვა ისეთი არაფერს. ვაჟა, სიმღერა, რომელიც ჩემთვის ტრამპლინი იყო. გაფრინდი ალბათ. კი. ხო, გაფრინდი იყო ჩემთვის ტრამპლინი და იქიდან დაიწყო მე უფრო რაღაც ესეთი აქტიურად ჩავერთე. უფრო მეტი პასუხისგებლობით მოვეკიდეთ, ორი მანამდეც საკმაოდ აქტიურად ვიყავი ამ სფეროში ჩართული. ანუ თქვი რომ
კი, ალბათ ხა შეიძლება ცოტა დისკომფორტიც ზოგჯერ, მაგრამ საერთო ჯამში ნუ არის რაღაც დეტალები ხა შევიკავებ თავს დასახელებისგან, მაგრამ კი ხანდახან ისე ძალიან იშვიათად, მაგრამ საერთო ჯამში ვთვლი რომ რაღაცა კარგია რატომაც არა. მომაბეზრებელი თაყვანის მცემლებით უყავს ბაჟანტელს? არა, პირიქით ძალიან მიხარია და ძალიან მადლობელი ვარ ყველა იმ ადამიანის, ვინც იდეაში ვითომ თავს მაბეზრებს, მაგრამ არა, პირიქით ძალიან მიხარია. ბაჟე საცივი ახლა საქართველოს უკვე დაისურე და მაინტერესებს რატომ? რატომ? პირველ რიგში იმიტომ, რომ საქართველოსი ვარ და ქართველები ვართ, მაგიტომაცვია. რა ვიცი, ჩემს პატივისცემას გამოხატავ ჩემი ქვეყნის მიმართ და ალბათ ამიტომ. ბაჟე, ყველაზე ცუდი ჭორი რომელიც საკუთარზე გაგიგია? ოი, ძალიან ბევრი ცუდი არ გამიგია სხვათა შორის ხო, მაგრამ ყოფილა ისეთი რაღაცა არასასიამოვნოც, იმდენად არასასიამოვნო რომ თავს შევიკავებ პასუხისგაცემისგან, იმედია მომიტევებთ. არაფერი, აბსოლუტურად განსაკუთრებული არაფერი ყოველ შემთხვევაში. თუ არსებობს რაიმე წინასწარ განსაზღვრული რაღაცა ნაბიჯები, რომელთაც შეიძლება ადამიანი გახდეს პოპულარული? ალბათ კი, მაგრამ ყოველთვის რაც უფრო მარტივი გზაა პოპულარობისთვის, უფრო მალე მთავრდება ხოლმე სხვათა შორის. მაგრამ რაღაცა კონკრეტული ფორმულა ალბათ არა. ახალბედა მომგვარებს რას ვუჩი? მეტი სიყვარული საკუთარი საქმის მიმართ დანარჩენ ისეთი განსაკუთრებული არაფერი. სამომავლო გეგმების შესახებ ეს ვუჩი? სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, აი ახლაც ვაკეთებთ მაგალითად ახალ სიმღერას და გეგმაში მაქვს კიდე რომ კლიპი გავაკეთო. კარგი ხარისხიანი კლიპი, მაგრამ რაღაცა ისეთ პერსპექტივაში, უფრო სამომავლო პერსპექტივაში ალბათ ვერ ვიტყვი რამეს, იმიტომ რომ ისეთი მდგომარეობა ქვეყანაში ძნელია ეს რაღაცა პროგნოზი გავაკეთო ხო. მადლობა. მადლობა თქვენ.